ესე იგი, დღეს ჩვენ ვაკეთებთ ტუიების ხმელი ტოტებისგან გათავისუფლებას. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ შემდეგ აქედან ვრცელდება სოკოვანი დაავადებები, რაც თვითონ მცენარის შემდგომში გახმობს. ეს რაც არის შემწვარი ტოტები გამოწვეულია იქიდან გამომდინარე, რომ სეზონის არასწორ დროს არის გაპრეტილი, რის გამოც ზაფხულში შედეგად გამოიწვია ტოტების დაწვა და დაზიანება. და თუ არ გავასუფთავებთ ეხლა რა შეიძლება არ გავასუფთავებთ, არ გავასუფთავებთ, დაზიანებული რო არის და ეს ხმობა გადავა შემდეგ ტოტებზე, აქედან გამომდინარე სოკოვანი დაავადებებიც გავრცელდება მთლიან ძირზე და შემდგომში უკვე თუ არ მოვაცილებთ ამ დაზიანებულ ტოტებს, მთლიანი ძირის გახმობას გამოიწვევს. ამიტომ აუცილებელია ამ დაზიანებული ტოტების შეჭრა, გამოდერქვა, შემდეგში სპილენძის 2%-იანი ხსნარი დამუშავება. ეხლა წეღან კადრში იყო რომ რამდენიმე ტოტი იყო წვრილად დახვრეტილი, ანუ მავნებელს აქვს ნამუშევარი და ასეთ შემთხვევაში მავნებლებზეც დამუშავებთ. ზეთოვანი სიტყვა. ასე რომ თუ ვინმეს გაწუხებთ ტუიებზე მსგავსი პრობლემა, შეგვიძლია.